ემოციების მართვას მოიცავსო კოუჩინგი? დიახ, მათ შორის ემოციების მართვასაც და სწავლობ ნებისმიერ ემოციაში შესვლას ხელოვნურად, ანუ ხელოვნურად რას ნიშნავს? რომ მართო, დიახ, მინდა უბედურების ემოციაში შევალ, მინდა სიხარულის ემოციაში შევალ, ხო? და როდესაც ამას შინაგანად მართავ, მერე როდესაც ცხოვრებაში რაღაცა სიტუაცია ხდება, რომელიც ტრავმატულია, რომელიც მტკივნეულია, კი ბატონო, შენ შეიძლება განიცადო ის უარყოფითი ემოცია, ისინი საჭიროა ტყუილად ხომ არ გვაქვს, მაგრამ კი არ ჩარჩე და გაიჭედო არამე იმ ნეგატიურ ემოციებში და 10 წელი და 20 წელი მაგალითად გლოვას მოუნდე, არამედ ძალიან მალე მოხვიდე მწყობში და გააგრძელო ცხოვრება ყოველგვარ ნეგატიურ ემოციებში გაჭედვის გარეშე.